აკადემიური სივრცე. Მოგესალმებით, მეგობრებო, ჟურნალისტი ნინო დათუკიშვილი. Დღეს ჩვენ სტუდიაში მობრძანებავთ ხოვეთ საქართველოს პროფესიონალ ქიმიკოსთა ასოციაციის დამფუძნებელსა და თავმჯდომარეს ბატონ ელიზბარ ელიზბარაშვილს და სანამ მას თქვენ ერთად მივესალმებოდე, ტრადიციულად მოკლედ მოგახსენებ წარდგენისთვის, რომ ბატონი ელიზბარი გახლავთ ქიმიის მეცნიერებათა დოქტორი, პროფესორი საქართველოს აგრარული უნივერსიტეტის ქიმიისა და მოლეკულური ინჟინერიის ორგანულ და მაღალ მოლეკულურ ნაერთთა ქიმიის ლაბორატორიის ხელმძღვანელი. Მოღვაწეობს ასევე საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში, გახლავთ არაერთი სალექციო კურსის ავტორი. Მისი სამეცნიერო შრომები ითვლის 38 სტატიას, 43 საკონფერენციო თეზის, 1 პატენტს, 7 სახელმძღვანელოს, 6 ელექტრონულ წიგნს და ასე შემდეგ. Ასევე გახლავთ მრავალი გრანტის მფლობელი, ეწევა საექსპერტო მოღვაწეობას, გახლავთ სხვადასხვა სამეცნიერო კრებულის სარედაქციო ჯგუფის წევრი, კომისიების, კოლეგიების და ფორუმების მონაწილე, ვებგვერდების მფლობელი და რედაქტორი, საკანდიდატო და სამაგისტრო დისერტაციების ხელმძღვანელი და სხვა. Საუბრის დაწყებამდე, მეგობრებო, მინდა შეგახსენოთ ჩვენი პირდაპირ ეთერის ტელეფონის ნომრები 240-91-92 ან 240-92-92. ფუნდამენტური მეცნიერებები აკადემიურ სივრცეში. Მოგესალმებით, ბატონ ელიზბარ. დიდი მადლობა მოწვევისათვის. Მეც მოგესალმებით, მივესალმები ჩვენს რადიოსმენელებს. Აი, პირველ რიგში მე მინდა ძალიან დიდი მადლობა მოგახსენოთ, როგორც მობრძანებისთვის, ასევე გამოვხატო დიდი მადლიერება იმის გამო, რომ აი გარდა თქვენი სამეცნიერო, საექსპერტო, პედაგოგიური საქმიანობისა, თქვენი დარგის ასეთი დიდი ქომაგი ბრძანდებით, ეწევით მის პოპულარიზაციას თქვენი მოღვაწეობით, გამოსვლებით, სტატიებით, ნაშრომებით, სამეცნიერო პოპულარული კარგი პროფესიული ჟურნალებით, რომელსაც ზოგჯერ სათავეშიც უთქეხართ და ასე შემდეგ, და ვცდილობთ გაგვაცნობიერებინოთ აი ამ დარგის განვითარების მნიშვნელობა ქვეყნის მომავლისთვის და ასევე რაც მთავარია, ახალგაზრდა თაობა გსურთ დაინტერესოთ და შეაყვაროთ აი ეს დარგი. თავისუფლად შეიძლება ითქვას, ბატონო ელიზბარ, რომ ჩვენი საზოგადოება თქვენგან ამ მხრივ არის დავალებული. Დიდი მადლობა ამისთვის. ცოტა გადავავლე თვალი თქვენს გამოსვლებს და აი ვხედავ, როგორ ცდილობთ, რომ მიიტანოთ თვითონ კითხველამდე იქნება ეს, თუ მაყურებლამდე აი ეს მნიშვნელობა, რაც ნამდვილად აქვს და მოდით თავიდან აი ამ მნიშვნელობით დავიწყოთ, თუნდაც ორგანული ქიმია არის თქვენი მოღვაწეობის. კი, დიახ, ჩემი მოღვაწეობის სფერო ეს ძირითადად არის. თუნდაც ყოფა ცხოვრებაში, თუნდაც ქვეყნისთვის, თუნდაც ახალგაზრდა თაობისთვის, მე მგონი ძალიან საინტერესო ამ კუთხითაც თუ შევხედავთ, აი ჩვენ რაღაც შეიძლება არა გვაქვს ისეთი წარმოდგენა, თქვა კონკრეტულად რატომ. აი რატომ არის აუცილებელი მისი განვითარება ქვეყნისთვის და რა ვითარება, ესეც საინტერესო ალბათ. თუნდაც ჩვენი ტრადიციაც გავიხსენოთ ამ მხრივ. ნი, რა თქმა უნდა. სკოლები, დი. რა თქმა უნდა, ზოგადად ქიმიას და უზარმაზარი როლი აქვს ნებისმიერი ქვეყნის ინდუსტრიის განვითარებაში. დღეს ძნელია მოიძებნოს ინდუსტრიის დარგი, თუნდაც ეს იყოს მანქანათმშენებლობა, კოსმონავტიკა, სადაც ქიმიურ ინდუსტრიას თავისი ლომის წვლილი არ შექონდეს. თანამედროვე კომპიუტერების შექმნა, ახალი თაობის ტექნოლოგიებზე გადასვლა, ეს არის ახალ-ახალი მასალების შექმნა. ახალი მასალების შექმნა კი ეს არის ქიმიური ინდუსტრიის პრიორიტეტი და ძირითადი ასპექტი, მათი მოვაწეობს. ზოგადად დღეს ქიმია უკვე იმდენად დიდი მეცნიერება, რომ ის ცალკეულ სფეროებად არის დაშლილი, და აი ამ თითოეულ ქვედარგებში კიდევ უამრავი სხვა ქვედარგები მოიაზრება, მაგრამ ეს თითოეული ქვედარგი უკვე დამოუკიდებელ მიმდინარეობას წარმოადგენს.
Ai organul chimie, chimia, zogadat, zalen adrega emigina, organul chimia. Da, rogos da muki de beli dargi, zalen strapat gan mitarda. Da, imdena strapat rom, dres organul chimia, practiculat, zalen beuri, hosva chimis componente, pe sagan ședge, rogos zalen nautop chimia, farmaceutul chimia, criminalisticul chimia, is mato organul chimia, is dargi araris, icramodenime chimia, tataris. Da, ეს განაპირობა ამას ძალიან მარტივად მეტყველებს ერთ ისეთი ფაქტი, რომ მენდელევის ელემენტების პერიოდულ სისტემაში, ну, 119 ელემენტამდე ჯობთ რომ არის უკვე. ამ 119 ელემენტიდან სულ წარმოქმნილი ნაერთების მოლეკულების რაოდენობა არის სადღაც 300,000. მხოლოდ ერთადერთი ნახშირბად ატომი, რომელიც აი ამ 119-ში შედის, ამ ელემენტის მონაწილეობით მიღებული ორგანული მოლეკულების რაოდენობა 21 მილიონზე მეტია. Ну, საკმაოდ დიდი სხვაობაა ამ ციფრებში და ეს განპირობებული ეს აისახება თვითონ ამ დარგზეც. ორგანული ქიმია პრაქტიკულად მოიცავს დღესდღეობით ინდუსტრიის ისეთ დარგებს, როგორიც არის, როგორც აღარ თქვი, ნავთობქიმია, ფარმაცევტული ქიმია, რომელიც დღეს ერთ-ერთი ყველაზე აქტუალურია, ვინაიდან დღეს კაცობრიობის წინაშე ძალიან ბევრი ისეთი დაავადება, რომელთა განკურნება ჯერ ისევ პრობლემატურია. ძალიან ბევრი მედიკამენტი განიცდის რევიზიას, ვინაიდან გარკვეული დროის გამოცდის შემდეგ დგინდება, რომ მას აქვს რაღაც უფრო მეტი უკუჩვენებები და ესე ასე ხომ ძალიან ხშირად შემდეგ პრაქტიკულად ეს ყოველთვის ასე იქნება, ეს არ არის შემაშფოთებელი, ვინაიდან საქართველოს ძალიან საინტერესო სტატისტიკა ამასთან დაკავშირებით. მედიკამენტი რომ მოხვდეს და აფთიაქის დახლზე, მან კვლევის 16 წლიანი, სადღაც 16 წლიანი ეტაპს გადის. ამიტომ დღეს თუ ვიღაც აღმოაჩენს რაღაც ისეთ ახალ მედიკამენტს, რომელიც იქნება პანაცეა, მას თვალდაზე ჩვენ თაროზე მაინც ვერ შეხვდებით. ვინაიდან მან უნდა გაიაროს ურთულესი გამოკვლევების სტადია. იწყება ეს გამოკვლევა ჯერ უსუფთა ქიმიურ თვალსაზრისით, რა მოლეკულა რას წარმოადგენს, შემდგომის გადადის უკვე სინჯარაში, სინჯარიდან უკვე ცოცხალ ორგანიზმებში, მაგრამ ეს არა ადამიანში, ბოლოს უკვე იცლება ადამიანზე რაღაც გარკვეულ ფოკუს ჯგუფზე და ხოლმე ამის შემდეგ. ამიტომ ეს არის სადღაც მინიმუმ სადღაც 15-16 წლიანი კვლევის შედეგი. Magram medicamente da curbeba mai înscățeldeba, როგორც წესი, შემდგომაც და როცა აღმოჩნდება რომ მას უკუჩვენებები დაუგროვდა რაღაც გარკვეულთვის და აღმოჩნდება რომ სხვა პრეპარატს ეს უკუჩვენებები ნაკლები აქვს, შემდეგ ხდება მისი ჩარანთვლება. თუმცა ესეც არ არის თქვათ ესეთი მარტივი საქმე, ვინაიდან თითოეული მედიკამენტის უკან საკმაოდ დიდი მძლავრი ინდუსტრია დგას. მისი გადაიარაღება, უცებ სხვა მედიკამენტზე გადასვლა ყოველთვის არ არის მარტივად მოსახერხებელი, თუმცა ამაზე ინდუსტრია მიდის, ვინაიდან ეს ერთ-ერთი დარგი ფარმაცევტული. მეორე მიმართულება, რაც ქიმიურ ჩვენი რეალობიდან გამომდინარე, რაც ეს არის ზედაპირულად აქტიური ნაერთების გამრეცხის საშუალებების, სანიტარული ჰიგიენური საშუალებების წარმოება. საპონის არეცხი ფხვნილების სხვადასხვა კატეგორია, თხევადი იქნება მყარი. ეს ყველაფერი არის ორგანული ქიმიის პროდუქტები და ორგანული ქიმიური ტექნოლოგიის მოღვაწეობის შედეგად მიღებული მასალები. ფარმაცევტული, რა ქვია, პარფიუმერული ქიმია, რომელიც საკმაოდ ისეთი პოპულარული დარგია თავისი გამოხატულებით. ბუნებრივ ნაერთთა ქიმია, რომელიც ასევე ცალკე შეიძლება გამოიყოს, რომელიც ძალიან ახლოს არის როგორც ფარმაცევტულ ქიმიასთან, ისე კვების ტექნოლოგიებთან. ვინაიდან როცა ჩვენ გვინდა ახალი მოლეკულა შევთავაზოთ საზოგადოებას, არსებობს ორი გზა. ერთი, არსებობს რაღაც გარკვეული წარმოდგენა, ცოდნა, რომ ასეთი ტიპის მოლეკულებს აქვს რაღაც დადებითი თვისებები, რაღაც გარკვეული მიმართულებით და რაღაც გარკვეული ქიმიკოსთა ჯგუფი ჯდება, შეიმუშავებს მისი მიღების მეთოდს და შემდგომში იწყებს მისი ხელოვნურად მიღებას და ინდუსტრიის შეთავაზებას. მეორე ჯგუფი, მეორე მიდგომა ასეთი ნაერთები როგორ ვიპოვოთ, ეს არის ბუნება, სამყარო. სამყაროში თამა თუ იმ რაღაც სცენარეს არის ეჭვი დადასტურებული, რომ მას აქვს რაღაც გარკვეული დადებითი თვისებები, რომელიღაცა თქვა დაავადებაზე მოქმედებაზე, ან გემური თვისება, ან კვებითი ღირებულება,
ხდება აი ამ სცენარიდან, აი ამ ობიექტიდან, ამ ნივთიერების ინდივიდუალურ სახით გამოტანა, რომელიც არ არის მარტივი პროცედურა. რომ მასში ათასობით ნივთიერებაში შედის, ათასობით ნივთიერება უნდა მოახერხოთ, რომ ჯერ რაღაც გარკვეულ ჯგუფი გამოიყვანოთ იქიდან, ეს ჯგუფი მე თითოეულ მოლეკულამდე წაიყვანოთ, მე უნდა დადგინდეს აი ამ მოლეკულად აი ამ რაოდენობიდან, რომელი აქვს ის თვისება, რითაც ჩვენ ეს სცენარეს ცემთ პატევს, ხო? შემდეგ დგინდება ეს ერთი ინდივიდუალური ნივთიერება და ამ ნივთიერების წარმოებას ვიწყებთ. წარმოებაც ისე ორი მიმართულებით არის. თუ ეს სცენარი შეიძლება უკაცრავად. თუ ეს სცენარი შეიძლება ჩვენ მოვიყვანოთ დიდი რაოდენობით და მასში დიდი რაოდენობით შედის ეს ნივთიერება, რაღაც როგორც არის მენთოლი, თქვათ იგივე კატაბალახადან გამოგვაქვს ხო ეს ვალიდოლი, ვალერიან ესეთ ნივთიერება. ან ტანინი მაგალითად ძირითადად მცენარეულ სამყაროს დაწარმოება. ეს ხდება ჩვენს ლაბორატორიებში. ეს ყველაფერი არ ხდება ჩვენთან, ჩვენ ჩვენი პროფილი გვაქვს, თუმცა ყველაფერი შეიძლება მოხდეს. კი, ზოგადად ლაბორატორიებში. ეს სწორედ ორგანიკოს ქიმიკოსის პროფესიის შარმი სწორედ იმაში მდგომარეობს, რომ მან ეს ყველაფერი საკუთარი ხელით შეიძლება გააკეთოს. აქ მხოლოდ მონდომებაზეა. და კიდევ რა არის, რაც მე ჩემ სტუდენტებს, მოსკოვის მოსწავლეებსაც ახვდები ყოველთვის უხსნი, რომ ყოველი ახალი ნივთიერება არის ახალ დაბადებული ბავშვებით. იქიდან რა გაიზრდება, არავინ არ იცის. შეიძლება შეიძლება უტრირება გავაკეთოთ, მაგრამ ახალი, თქვათ, ილია ჭავჭავაძე დაიბადოს, ხო? რაღაც ის იგივე რაღაც აი ასევე თითოეული მოლეკულა, თითოეული მოლეკულიდან არ ვიცით მასი შესწავლის შემდეგ მას რა თვისებები აღმოჩნდება და რა შეიძლება გადატრიალება მოახდინოს ინდუსტრიაში, ჯანდაცვაში თუ სხვა სფეროებში. და აი ამიტომ სწორედ ამას ვხსნე ხოლმე ჩვენ სტუდენტებს, რომ საჭიროა მხოლოდ საშუალო ქიმიკოს ექსპერიმენტატორის კვალიფიკაცია, რომ მან შეძლოს ახალი ნივთიერების მიღება. ორგანულ ქიმიაში ეს ძალიან შედარებით მარტივია, უნდა ფლობდეს ლაბორატორიული გარემო ჩვევებს. აი რა არის ეს ლაბორატორიული ჩვევები? ამაზე არასდროს არ გვისაუბრია ჩვენს კაცებს, თუმცა თქვენ ხალკე ციგნიც არის სახელმწიფო. დიდი ხნის ციგნი ჩვენ გავაკეთეთ მაშინ, მე გავაკეთე მაშინ მასწავლებლებისთვის. ვინაიდან სწორედ ლაბორატორიულ ნარჩვევების ცევა ეს იწყება სკოლიდან და დღეს სკოლაში ამხრივ ცოტა სავალალო მდგომარეობა, ვინაიდან ძალიან ბევრი სკოლა მოკლებულია ქიმიურ ლაბორატორიებს. რაც არისო ადრე შეთაშორის, აი ადრე. კი, თან ახლა ადრე მაშინ ამ ყველაფერს ცოტა სხვა ეს ყველაფერი მაშინ იყო გეგმიური თუ და მაშინ და ვითომ ერთ შეხედვით მარტივი იყო, მაგრამ მას თავის დიდი პრობლემები ჰქონდა. ბუნებრივია. აი, იმიტომ რომ იმ განათლებას ეს ბლოგიც და მეუძღენი ერთი ჰქონდა დადებითი მხარე, მაგრამ იმ დროის მონაკვეთში. დღეს იმ განათლებით პრაქტიკულად ძნელია მივაღწიოთ და დავეციოთ იმ პროგრესულ მსოფლიოს, რომელიც ჩვენ წინ დიდი ხანია მიდის და გვინდა რომ მათ ჩვენ წინაერიეყოთ. ნია. ამიტომ სწორედ სკოლიდან უნდა დაიწყოს მე ასე ვთვლი ბავშვი შეეჩვიოს აი ამ ექსპერიმენტს. ქიმია სხვა საბუნებისმეტყველო დისციპლინებისგან განსხვავებით აქვს ერთი ყველაზე ძალიან კარგი ინსტრუმენტი, როგორ შეაყვარო ეს ადამიანს, ეს არის ქიმიური ექსპერიმენტი. და როდესაც ქიმის მეტყველებს არ აქვს საშუალება ჩაატაროს ეს ქიმიის ექსპერიმენტი და ამით შესთავაზოს მოსწავლეს და ინტერესოს. კი, თავიდან ყველაფერი თამაშით იწყება, ბავშვი, ენასაც, სიარულსაც თამაშით სწავლობს, ხო, ჯერმისთვის თუნდაც ეს იყოს თამაშის დონეზე ეს ქიმიური ექსპერიმენტები, მე რა ხდება თითოეული ამ ექსპერიმენტის უკან. შეიძლება იყოს რაღაცა ინდუსტრია, სარფიანი შემოსავალი და მან ეს თავის კარიერად აირჩიოს. გარდა ამისა, ქიმიის სწავლა და როგორც სხვა საბუნებისმეტყველო დისციპლინების არამწარამც არის სავალდებულო ხოლმე იმიტომ, რომ მე გავყვებ თქვაც გავხდე პროფესიული ქიმიკოსი. ეს ინტელექტსაც ავითარებს, ბუნებრივია რაღაცა. თვითონაც თუ დავაკვირდებით ქართულ სხვაინებში ეს ნაკლება ჩანს, მაგრამ ქართულშიც ძალიან კარგად თქვი ამ დარგებს ბუნების მეტყველების ენა. აი ისე პატარა გადახოვას გავაკეთებ ლირეულს. კონსტანტინე კაპანელი იყო ესე ძალიან კარგი ქართული ფილოსოფოსი, რომელიც თვლიდა, რომ ვაჟებშაველას გველის მჭამელი იყო ყველა არის ყველაზე დიდი ფილოსოფიური ნაშრომი.
რატომ? იმიტომ რომ მის გმირს მინდიას აქვს ყველაზე მჭიდრო კავშირი ბუნებასთან. ბუნების მეტყველი დისციპლინის მიმდევარი ადამიანების აქვს სწორედ ეს კავშირი ბუნებასთან. ისას მოლეკულებს შორის ხდება, ისას ფიზიკური მოვლენების დროს, თქვათ, მეხის ჩამოაზელ, ელვა, თქვათ, ელექტროენერგიის გადაცემა. Ეს ყველაფერი ბუნებრივი მოვლენებია და აი ამასთან ურთიერთობა ნიშნავს, რომ შენ იმარტივებს შენს ყოფას იმ სოციალურ გარემოში, სადაც გინდა თუ არ გინდა, იწევს მოღვაწეობა. Და კიდევ ძალიან ცუდი მომენტი, ასაც მე ძალიან ხშირად ვაპროტესტებ ხოლმე. Არის ის, რომ აი საბუნების მეტყველო დისციპლინების მინიმალურ დონეზე არ ცოდნა საზოგადოებაში რატომღაც არასოდეს სირცხვილად არ აღიქმება. Ай так вот, вигаца შეიძლება შეერთხოს, რომ მეღაცა წერილს უმეღაც ნაწარმოები არ ახსოვდეს. Ан чудад мღეროდეს, ан чудад цуравდეს, თქვა რაღაც. Амас შეიძლება თქვას, ан თქვას დამორცხებით, მაგრამ არასოდეს არ შეერთხება, თქვა ისე. Вици რა, არ ვიცი კი. Არ ვიცი, თქვა დენის მეშინია და натураს ვერ შეოცვლი. Ну, ეს ყველა ელემენტარული ფიზიკის კანონების, უელემენტარულესი კანონების არცოდნი შედეგია. გამრავლების ტაბულა არ მახსოვს, იმიტომ რომ არ მეყარდა მათემატიკა. Ну, ცხადია, რა გიყარდა, მაგრამ მაგალითად ეს სიცხვილია. Მე ასე ვთვლი. И батоно, მე რადიოსმენებს და ტელეფონებს შევახსენებ, რომ მათ ეს მიწა საშუალება დაგვიკავშირდნენ. მეგობრებო, ბატონი ელიზბარ ელიზბარაშვილი, ქიმიის მეცნიერებათა დოქტორი გახლავთ დღეს ჩვენი გააცემის სტუმარი. Da, ce telefonebia, ora s-a urmat, an, ora s-a urmat, Brma fizicuria uțilăblobidan, romelic cu el ganda cu el apersiert nairia, verana irim raul perone baverzar moi șoboda. Amitom drosa da sivce stanșe sa vam izoba și mhopi, akșek mili sagne bis mraul peroneba, rad sam caro scobas da sițos gles și adgens. Холод да холод, твит мхопи арсебис небита да азрит შეიძლება წარმოქმნილიყო. Исаак Ньютони. Фрундებით ეთერში, ბანერის ბარ თქვენ საუბრობთ აი განათლებაზე, ამ კუთხით საბუნების მეტყველო მეცნიერებთან დაკავშირებით. Ხოც სწორედ აი მოიქ დავამთავრე წინა ჩემი წინა საუბარი სკოლებში აუცილებელია ქიმიის სწავლება და სწავლება ლაბორატორიების ჩვენებთ ექსპერიმენტების ჩვენებით. ჩვენი მიდგომა და ჩემი თანადგომა აი ამ დარგში მასწავლებლებთან ყოველთვის ვცდილობთ რაღაცნაირად ახლოს დავეხმაროთ ჩვენი ასოციაციის ეგიდით, აგრეთვე პირადი მეგობრების და კოლეგების ნაცნობებით, რომ სკოლები დავაკავშიროთ უნივერსიტეტებთან. Vinaidan, dres chven realurat vafasebt im realur situatsias da vitsit ro khvaldaze gutseb qvela skolashi ver ikneba kveqnis dgomareobidan gamomdinare kargat aghjuruli laboratoriebi amiton chven am skolis mosstavlebs tavazobt mediatorobas da amaze bevri universiteti modis gansakutrebis sakartvelos აგრარულ უნივერსიტეტში ძალიან ხშირად ეწყობა ტურები, მოდიან ეს ბავშვები ათვალიერებენ ლაბორატორიებს და დაინტერესებულ ბავშვებს ვრთავთ იქ ექსპერიმენტებში. მეორე კუთხით, რითაც აი შეიძლება სკოლებს ვეხმარებით, ეს არის გვაკეთებთ გასვლით სამეცნიერო პოპულარული სტილის ლექციებს. მივდივართ ჩვენ თვითონ სკოლაში, კითხულობთ რაღაც სამეცნიერო პოპულარულ დონეზე ლექციას, სადაც ცდილობთ მაქსიმალურად არ იყოს ეს ფორმულებით ქიმიის ტერმინები დატვირთული. Თუმცა თითოეული აი ამ მოხსენების უკან ისინი ხვდებიან, რომ ამის უკან დგას ქიმია. Თუ ეს ყველაფერი მოგწონს, მაშინ თუ და უფრო ღრმა თუნდა ჩაიხედო აი ამ ქიმიაში, რომ მე ის მე შენ შეიძლება საშენად გამოიყენო. ინტერესით უსმენენ ისე თქვენი დაკვირვებით ან შეკითხვებით. როგორ არის ისეთ ჩვენი აი ესეთი გასვლითი ფორმატი სამი რაღაცაგან შედგება. ერთი ეს არის ხოლმე ესეთი პრეზენტაცია, ზეპირი მოხსენება. Мере виртуалურ ექსპერიმენტებს უჩვენებთ ეკრანზე კლიპების სახით და ბოლოს ჩვენ რაღაც ვირტუალური ლაბორატორია გვაქვს პატარა აწყობილი და მასში მეხმარებიან ხოლმე როგორც წესი ჩვენი უნივერსიტეტის სტუდენტები, აგრარული უნივერსიტეტის სტუდენტები, ტექნიკური უნივერსიტეტის სტუდენტები, ამ უნივერსიტეტიდანაც ვაკეთებთ ხოლმე ასეთ ტიპის ღონისძიებებს. Da, mati დაინტერესება, მე ეს ყველაფერი ავიწყდებათ, რაც მანამდე მოისმინეს, ან ეკრანზე ნახეს. Ეს ცოცხლად ნანახი ექსპერიმენტს მაინც სხვა ის აქვს, რა ქვია. Შარმი, სხვა დაინტერესება, სხვა ხირბლი და ამიტომ
și nu știți cei de bine, atunci dacă se reacționează cu tovare, când vezi că mi-am etzgava câteva sărci, magram categoriile pe unde trebuie să câteva sărci ar fi greva, am să tăiase o școală, am să tăiase o laboratoriu, an matan școală și an toate, dar cei care mă vede nenda, cei care asta e Scolis asakis bavshvi, sakmaot novatoruli ideebit gamodis, tuntsa kimia sakmaot moikochilebs. Tsirtat ikarian mains sainjinero dargis, fizikis mimartulebis specialistebi, kimias ramodenime lindeba kholme. Mizezi amis aris is rom, rotsa sainjinero ragatsna kertobashi ginda gamogoneba shekna ik საკუთარი სარდაფი, საკუთარი გარაჟი შეიძლება გამოიყენოს ინსტრუმენტები, ქიმიის გამოგონება სჭირდება ლაბორატორია. Სწორედ აი ამიტომ სკოლებს ჩვენ თავაზობთ, რომ იგივე თუ მათ რაღაც იდეა აქვთ, მოვიდნენ უნივერსიტეტში ჩვენთან. მე მათ უნივერსიტეტში, სხვა უნივერსიტეტებში გადავა მისამართე, მოუძებნი. Da, interesul ადამიანებს. Gnebat agraul universității, mă uit, gnebat asociații, gnebat e-mail, gnebat e-mail, da, ce m-ați măudzebnit, im, patar, patar, samet, sniero, kere, s-a dat pat ceau nergaut, de sin, da, mi-a avis patara. Da, se vei avea ceau tare, car cu samo momza de pistui. Ce te gira, cum au tare, cum au tare? S-a cu tare CSB-a, locul să ți-am laboratorie și s-a cu tare CSB-a. Unde ai ce aneset ați avut câteva metode cu acest metod? De aici, es ares rătuli, nu am avut ares. Că e că, rătcam unde, nu să laboratorie și mas carcul instructajul tărtebă. Mă am dat aici o să sabtroie Asta e viața, asta am laboratorul, nu știu, unde ce e, scaita, visept. Mere, ucazali în martivia, daim zahat, șemaș, potrivit, zahat, elemente, zahat, care peste sclimoi, grame, se sclimoi, ghidos, am azi naclebat picrub, dar nu este naclebat hteba. Am zis, s-a interesat, poate sclimoi, zilele, procese, de experimente, procese. Radcama, da, sclimoi, zilele, sacmont, martivia, s-a interesat, dar ghia. Misi ერთ-ერთი დიდი ისეთი დამახასიათებელი ხაზი არის ის, რომ ეს არის გუნდური სამუშაო. Ადამიანის ქიმიურ ლაბორატორიაში მუშაობს, ის ყველაფერთან ერთად ეჩვევა გუნდური მუშაობის პრინციპებს. ვინაიდან არც ერთი დიდი გამოგონება, არც პატარა გამოგონება ერთი ადამიანის მოღვაწეობის შედეგი არ არის. Ერთია ექსპერიმენტის დაგეგმა, შემდეგ მისი განხორციელება. Dar ce arun da cargati jos, acțerele, procese, da cât snobil procese, băgat metodic ismihel, da protocol ismihel, mi-a văzut reagat ismihel, băs. Organul chimie este daniel, știi, atât de baro, este cu la perisiar, sau baro, gost, cu atât de elodie, bine, e chiar un tip, naipa, vostori, da, musavali, mi-i gora, ascar cu ulii, ședege, bine, dar rogot, se iam cu levi, strose, ședege, bine, sa cum o didere audio, nu-mi duc rău de ba, dar și-am gost și sa ciru, am misi, analize. Da, mușeau iba de la vas garcou și de gam dismisula. Es rogost să se ramde nimic, tuiani, am înțeles gacine și ele v-am dimit liani. Culevați, și de ghicos la vas garcou, deci ți-ai liam dis, ești și de gam dis, la vas mi vides, culevar tai jupi. Nu este acum, ți se te nesagit, hei. Magatumța. Chimiul laboratoriu mi ți se alien miceva. Im sun, m-a zis, m-a ara specific, ara profesional de medicină specific urisuni idgas. Magazin mi-a scăpat la universitate, practicul a tivici să drumul urisuni idgas. Mi-a scăpat la universitate, scăpat la sametin urisgup, stavi specific, a fost colivis. Și se bănuiește mat, și e bine, a fost scăpat scăpat tipis na erteftan, am dat atmosferul se, este scăpat scăpat gas. Ai am crivat ce înseamnă mod de dar, iar să cartulus mai stabil. Am acceptat să luăm mizuhezim de patara cu cana
chimii sămiteni, chimiuri de cupe, bise acum au parto spectrul tare gagar celebuli, sau asta dargis specialiste bucaus. Tunca așa că te tăuvaș am tăcut. Da. Institutul bise anum adgelit a conde, cu niște cuvinte bide, așa ni ai tăcut am is camoron, păcătuirat institutul bise așa că da bere bulia, da așa că te tăuvaș ne aclepat modis. Ai tăcut niște ore de tip obțom popularizarea cauțiot tăcut targstes, martorțalien. Să se haruă tunca, care da, mi s-a obat să avem ce fost prădeană, ce este debate, să ce e obat, mat meditană, gomator, bolbul, ahar și cu zlăbă, în tehnologie, bi s-a tu se vrea arse pop schom. Tu e. Albat. De. Sitko s-a să cobri vițcveta, e carcul cu tri ce e niște, barat, cum am dat. Magram, acar care devine timp moment, iar ca să vă găsesc palestinii miliaro, să cum aud beuri, ahal gaz, da, trebuie să zvor garit mă văd zeus. Magram, este ne zogdir bunde, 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 baugan, ai kvegane, asta e de turagat, stahmare, bașe, izleba, strapatul, ca este problema, ca da, cu tot, ca da, cu tot, ai matus nașii, cum se inspiră, bebele, se neagda bunde. Suhadane, ce intec, materialul tehnic, uri bază, izgana, hleba, da, es. Este ca să le bate martie, bate magoare, bate procese, este mohol, da, mohol, finanțire, bate da, gargoul, management, moi, tot de media. Mergeți, am din data asta, am bevri, am mers în grupul meu, ați avut de sacartolo și ești cargat gamartului centri, romelic, moim sa hureba, elai am laboratorie, analizez toată asta, romelic, au celebrele procedura chimiului, plevisa, e chimie sa gamaris. Ai chemat universitățile cu acuza, iar mi-ți stelul barat, nu ai ce cuvânte, ești este care este un laborator centri, ce am avut, practicul ăsta, romanit Marto și la universitățile se resurse, se artuli, ce am tulit, și vizile de avea hmaru. Tu ce ai cu ambra, ai hausat scola specială, da, să ai ce erau, romanit s-a cum au zvirat grebule, ca cu ignai, ce am tăscut, ca institutul i-a dat, m-a factură, dar are opt, s-a scos. Asta e, ai am laboratorul, m-a scos, ce am făcut. Centri, m-a scos, dar în care e knebot, da. Este centri, practicul ăla, tu că mușeaus, mușeaus, s-a cum au dit, dat, uitați, gargoul, m-ar tulebeut, m-a galitat. Oricare care este bis produse, bis certificate, bis analize struli, ISO standarde, bis ceva, bis ce vizile gawa, ce tot cu ei. Nia de gis analize strul copilii, absolut ce vizile gawa, ce tot mine ai dat. Trebuie să plus mai unul, ba, este chiar zo fermele, bi, mai zveli, mama, papule, mi-a vit o de primitivul metode, bi, e porobia, nia de gis, mine ai dat, nia de gis, mato sa sukișeta, narari, sa cum ar fi. Și s-a sucit roșie, gok sunt la vicode, trașie, gok sunt la randini unde și evitanot. Am mis-a pus auzilebele, ce nu e de gis analizi ca chestie. Stai, am nimic de gis analizi ca chestie, bă, ce are și s-a zlebele. S-a cartoloșit, ce e intanat. Deci acum am arătat o analiză, am arătat imi recomandații, bizgat se mai, am nimic de gis, în concretul moment și ra soplis meu, ra productis meu, ana upro rentabil, ura tikne, rentabil, nu e kneba, anrogul ce averi, otmași, rom. Dar acasă, să ai să mi se mine, să opriți mai urmă, să ce e, o să fac chimiul, tu al sazării se. Ce am făcut de vreo, să fac niște ni, o hon, dacă mă didim nebata relva, să fac producte, bis, poate ghive, testul din simindi, să fac mă videa, să argi mă să val, să fac sudi mă să val, magram, ce am găsit, să fac 80-70 momente. Argi mă să val, ruța ce am vire, să fac gargo, nia, perimețe. Ești mi-a snișnat, cu atât tona musavali mă uitați. Ești nișnat, cu atât tona musavali, atât tona niftireban, nici de gida n-am uvihit, dar s-a dat gada mi s-a martet. Pune bril ciclși, roțat cu atât majalus hieron, dar am s-ar fi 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 s-ar Magar, este tot urașe aulus vașile, dar mi-e sahșim, mi-e mox, mi-e vargo, ecologiul balans. Am ecologiul balans, cam ustore, ba tot slăpat guina, holo, holo, chimiul ce are ce e, ba. Anu, im nie dagis, cam ocoibit, im element, gaharibibul element, evi se gan, racic da agda. Am de martu, azutovan, de posforovan, s-a sucrebișet, dar ne-a dat practicul la ce ne-a umete sub agete, arari sa gamaris.
Mic microelemente bitune da ematos sau celebrați. De ce nu ți trom am chimiul toate sigure sa sucăp sa stau și vor opetim hare. Vor opetim hare, că tu arăt mașina ta ce nu mas șevitan ta sub cat mucit mă obnev, dar că au tulit ram din me șevitan. Holam holot mașin. Țin ar duc și în tuva și nie de gheari că ne mă sună în apropiere. Țin ar duc și în tuva și ce nu vă sau să vermi. Este ultimele mele ore momente. Este tot ametat zedmetat agitii revolu tema, arăt cu zedmeti sa suki, da zedmeti la alața produs neps. Magat pe alta numit generatorul, unde și aici nu se ghibe pe numele meu zedmeti sa suki, arăt să are zedmeti pinasuri dan aharici. Și sunt gali tvalo sau uțile, bă trau de lumit. Da, și se ignasi mie de ședanele. Ține al doilea, și întreba și importurile bune producte la sacșem, odisale, nici fiat matgen și fiat să-ți mamut, mă tot opilul cost, se tiga da hrebi, ca să cutrebi, asut este da grove bidane, nu vor să se. Asut oameni s-au scris de alien strapat, e să ne mai spalși. Am de pe urmă, mi-au rămas, e să incenare periperia, stil de bada, mi se da grove, ba să-i smeri na gleba, ta gete. U acu colezer tuli, mai sa și și iari, se pesticide bis, gamorene bada, șam chimica de bis. Tunca acas chimis brali ar periereles. Es aris im mezarmis brali, romelis mas gamoiqenebs da am titola medicamis se preparas uzele mas ak inaktivatsis period tvat ori kvira. Ori kviris ganmolobashi am produktsis realizatsia ar sheitsa. Da ai mezarmeebistvis ar aris ragats khamtsqanelobebis gamqrevebia. Ar aris ogora es qela mitsis es titol elementarot im preparat romsats iqenebs imazebis zedbia da viatsere ubrot akari profesiuli etika. Profesiuli etika unda ikhas da iqos datsuli. Es da kasebes monitoringis sistema romelis tvat igive magazis bazaris tsaroze ras daideba isna shemotsnas ragas garkouli periodulobit rom ვიღაცა არ კონდეს იმის წელობა, რომ თქვა, დღეს ფასი მაღალი ამა და ახალ შემოსულ პროდუქტზე და მის რეალიზაცია დაიწყო ისე, რომ იქ მასე გამოყენებული რომელიმე შხამ ქიმიკატს არ კონდეს ჯერ ინაქტივაციის პერიოდი გასული. მეორე წარმოუდგენელია ჩვენ ვისაუბროთ, რომ ჩვენ შეგვქონდეს პროდუქცია, რომელიც არ იქნებს გამოყენებული. ძალიან განვითარებულ ქვეყნებშიც კი მავნებლები და სხვა სხვა დაავადებები მოსავლენების 50%-ს ამცირებს. და როცა დედამიწაზე სავარგულები საკმაოდ შემცირებულია ინდუსტრიულ სამყაროში, ჩვენ არ გვაქვს იმის ფუნება, რომ კიდევ უფრო ზედმეტი დავკარგოს და იქ სამწუხაროდ ამ ქიმიურ დამცავი საშუალებების გამოყენების გარეშე ძნელია დღეს მსოფლიო გამოკვება. გასაგები, მოდით ასოციაციის შესახებ ვისაუბროთ, პარნელის ბარ. Da. Rodis da puțunda e asociația, da, ramdeni evrei trăiești, să i raris misi, cu at misia, da, asociația. Da, asociația, ce în dava puțunda teorie, ta tertemet zelși, tunța is asociația web guerdi, romanese, snobili, guerdi, devin schimia, sa, șehebe, sa, chemistice, inteligia, asta. Ureta schațel și gaușite site. Da, როგორც am web guerdis, practicat portali, gindu da șe, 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 da șe, gindu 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 Eu am dat gândul, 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 წლები არ დაკარგოს ხოთულებ. მაგრამ ცალ მესამე ოთხე კურსზე და იგივე საცხადებს ეს ცოტა არასერიოზული მეკარ. ხო, მე თანხმება. ماشي, ამ თამა მითხრა ამის თუ სხვა. ზოგადად დღეს არის ქიმის ისეთ დარგები, რომელიც საკმაოდ დასაქმებული არის. როგორ არის საქმე, იცით? მიმართულებები. არ არის ბოლომდე რეესტრი, რაღაც ისეთი ცნობადობა, თუ სად გვაქვს ვაკანსიები აი ქიმის ინდუსტრიის მიხედვით.
Ai ce asociație și ce veți să deți? Ce ne zgâlăm? Aici parcă aici scot să dați vacanțe pe care. Ai stori, ai am cutrit ce ne asociație și să vei bucurți să te lăgați. Da să cum e băzgulis. Da să cum e băzgulis. Am gava că te sami scoada scomi martule vid. Ești ce ne am văzut studenturi din Europa. Sunt student și uzlegat să vrem de asociație și da man gândit să vii să vii să mă nascem Mizani, sadari, radar, și apilepsis, industria, sadezeps, samușaus. E sa cum au tit moherhebus, hstis, matia și selecții, șercevi, dam sa cum e bile bisat, plus mine ai dat. Chimiul industrial are mai tot fiul și tam ocorele. Dar am întors să meți armezeps, sahal gazdag, atât sunt mai și uzli, am pe bile bisat. Im region de studenți. Om eu cadrzi, am mod hom de mai ți-ai întocmai. Zogătat chimicos, slabor, chimicos, cneli adresa ubari, imazde mine ai dat. Ყველა ქიმიური ინდუსტრია შეიძლება მინიმუმ ქიმიის ლაბორანტი, რომელიც ქიმიურ ამ ინდუსტრიაში იქნება ლაბორატორიაში დასაქმებული ანალიზებით. Ეს არ არის მარტო წმინდა ქიმიური ინდუსტრია, ეს არის თქვათ იგივე თქვა წყალგანალი, კვების პროდუქტების ლაბორატორიის ქარხნები, პურის ქარხნები, ლუდის ქარხანა, რომელიც ბიოტექნოლოგიური საწარმოებია. Ყველგან საჭიროა ქიმიკოს ექსპერიმენტატორი, რომელიც რაღაც გარკვეულ ანალიზებს გააკეთებს. Მეორე, ჩვენ იგივე ვებგვერდის საშუალებით შევთავაზეთ პრაქტიკულად ყველა ქიმიის ან ქიმიის მონათესავე ინდუსტრიას უფასო რეკლამირება. Პატარა რაღაცა ანონსის, რაც წარმოადგენს რა ინდუსტრია სად არის დასაქმებული. Რომ თუ იმ მოტივაციით თან ამას ჩვენ ვან თუ უკეთებთ უფასოდ, იმ მოტივაციით თუ მათ ექნებათ ვაკანსიები, ეს ვაკანსიები შეგვატყობინონ ჩვენს და ჩვენ ჩვენს ვებგვერდზე დავდეთ ისე ჩვენივე მომხმარებლებს, მომავალი ჩვენი დარგში მოსწავლე სტუდენტებისთვის. ეს არა მარტო სტუდენტებს, ეს მოსწავლეებისთვისაც, სკოლის მოსწავლეებისთვისაც კი სასარგებლოა, ვინაიდან ისინი იქ მე-11 კლასის მოსწავლე უკვე პრაქტიკულად აკეთებს ანალიზს თუ სად არის უფრო მეტი დასაქმების სფერო და სად რამე მართულებით წავიდეს მე უნივერსიტეტში. Ai, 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 am cutrit webgurt, ai, ჩვენს ასოციაციას შეგვიძლია ვცდილობთ რაღაც ვიყოთ მედიატორები. Გარდა ამისა, ჩვენ ვაძლევთ საშუალებას, ვინც გაწევრიანდება აი ამ ასოციაციაში, მას ამ webgurtზე ექნება საკუთარი პირადი webgurtი. Პირადი webgurtის შექმნა საკმაოდ დიდ ფინანსურ დანახარჯებთან არის, დიდთან თუ არა, ну, რაღაც ამდენი რაღაც ასეული არის ჭირდება, webgurtის დიზაინი ჭირდება. Mere am cuvânt mobilă unde ce n-am colat pe smart ca u câte smarte care n-am folosit am folosit alt car cu un sat sau locul de sahade minimalul de minimal de web guard de șevi n-am tăl sucul este am colat pe smart ei ei mi-au spus că n-ar fi nici etmatis cu atât nașurăm epsat ca etmatis ციგნი თუ აქვს გამოქვეყნებული სამეცნიერო აქტივობას თუ აკეთებენ რამოდენიმე სამეცნიერო აქტივობა შეიძლება თემატურად დაშალონ და გამოგონება აქვს გვაქვს ამის სპეციალური რუბრიკა ეს რუბრიკა იქ გამოაქვეყნოს ამიტომ მათ ჩვენ მაქსიმალურად უწყობთ ხელთ თუ მათ რამე აქვს საჩვენებელი და სხვისთან სხვამდის მისატანი ამაში ამ გვერდმათ და ჩვენ ასოციაციამაც რაღაც გარკვეული წვლილი შევიტანოთ ვინაიდან ერთ ლაბორატორიაში ჩაკეტილი კვლევა დღეს არაფრის მაქნის მომტანი არ არის. ან შორს ვერ წავა ესეთი კვლევა, ამიტომ ჩვენ თვითონ ისეთ ვცდილობთ ერთმანეთთან კონდეს კავშირები. იგივე საგრანტო თემატიკებზე როცა ვაკეთებთ განაცხადს, ყოველთვის ვცდილობთ ეს იყოს რაღაც გარკვეული ინტეგრალური ჯგუფებს შორის კვლევა, ვინაიდან არა მარტო ქიმიკოსები, ხშირად ფიზიკოსები, ბიოლოგების, მედიკოსების კი ხვდებიან კვლევის თემატიკიდან გამომდინარე. Კალკიდა ჟურნალი, როგორც ვთქვი, კარგი სამეცნიერო პროფესიული ჟურნალი, რაღაცა. დავაფუძნეთ სამეცნიერო შემეცნებითი ჟურნალი, რომელშიც პოპულარული სტილის სტატიებს უბეჭდავთ. ხოთაშორის ინსტიტუტის სტუდენტებსაც და ქონდა პრეცედენტი, რომ სკოლის მოსწავლემაც ძალიან კარგი ეს თემა შემოგთავაზა და ჩვენმაც დაუბეჭდეთ. ამიტომ ეს არის ღია, ვისაც შეიძლება ყოველ შეუძლია. Ანუ ფონდან ფონდ სამწუხაროდ ელექტრონული ვინაიდან ჰარდკოპი ბეჭდავს დაკავშირებული და ამის აუცილებლობა ამ ჟურნალის პროფილიდან გამომდინარე არც არის მე მგონი. გარდა ამისა ჩვენ ახლა აი ამ ბოლო ეტაპზე დავიწყე ძალიან ჭიდრო ურთიერთობა მასწავლებლებთან და რაღაც გარკვეული ვცდილობთ რომ ერთობლივად ჩვენ და მასწავლებლებმა რაღაც გარკვეული ტრენინგების კურსები ერთად ერთობლივი პრობლემები
ის რესურსები რაც მათ ჭირდება და ჩვენ შეგვიძლია მათ დახმარება გაუკეთოთ თუნდაც დიზაინის ან რაღაც დაბეჭვის ან განთავსების საკითხი დაკავშირებული ჩვენ ამას მათ გაუკეთებთ. Გონდა ერთი შეკრება უკვე და ცოტა ხანში ახლა რაღაც გარკვეულ თემებზე მუშაობთ, კიდე მალე გვექნება ახალი შეხვედრა და ვეცდებით რომ ჩვენ სხვა აქტივობების დავიწყოთ. Კიდევ რის საშუალებას აძლევს ასოციაციის წევრობა, თუნდაც იგივე მასწავლებელს ან იგივე მეცნიერს. დღეს აკადემიური პერსონალი პრაქტიკულად ძირითადად დამოკიდებული არის გრანტებზე. აკადემიური პერსონალის გრანტების წყარო აქვს ხოლმე რუსთავის სამეცნიერო ფონდი საქართველოში ან სხვა ქვეყნებში, რომელიც საქართველოსაც ფარავენ აკადემიური პერსონალისათვის. მსოფლიოში გაცილებით ბევრი ფონდია, რომელიც აფინანსებს არასამთავრობო სექტორს. და ასოციაციის წევრობა თითოეულ აი მის წევრს აძლევს საშუალებას, რომ მან გააკეთოს საგრანტო განაცხადი ისეთ ფონდებშიც, რომელიც აფინანსებენ არა მართლაც მეცნიერებას, მაგრამ აფინანსებენ არასამთავრობო სექტორს და მათ ქონდეთ თუნდაც წიგნის გამოცემის საშუალება. ნებისმიერი დაფინანსება თუ გონივრად მოიპოვე კონკრეტულად გამოიყენა ყველაფერში წაგადგება შენს პროფესიულ იმეში. ამიტომ ეს ორი თიგი მასწავლებლებს, სხვა მეცნიერებს, ვინც წევრებს, ვინც ამ ასოციაციაში გაწევრიანდება, მათ ექნებათ ასევე იმის შანსიც, რომ მათ კიდევ ალტერნატიულ ფონდებს მიმართონ შემდგომში გრანტის მოპოვების თვალსაზრისით. მე ჩვენ არ აქვს ბევრი დრო, თუმცა აი თქვენი ერთ-ერთი სტატია ფერი ქიმია ჩვენ ხომ ასე ძალიან საინტერესო მე მინდა ცოტა ისეთი პოპულარული საუბრით თემით დავასრულოთ. რატომ ყვითლდებიან ფოთლები? აი ძალიან საინტერესოა თქვა ეს შემოდგომაზე, საღებარი მისი მიღება ქიმიურ ლაბორატორიაში ესეც საინტერესოა. ჩემი სამეცნიერო კვლევის ძირითადი სფერო სწორედ საღებრების ქიმია. ძალიან ცნობილი მეცნიერი იყო პედაგოგის გოგი ჭირაქაძე, მის დაარსებულია ეს ხაზის რადიოში ქონდა მასე საუბარი, ეს ბატონი გოგის დაარსებულია საღებრების ქიმია საქართველოში სკოლასავე და რამდენიმე მიმდევარი ამის, თუმცა დროთა პერიოდულად ის კვლევის ობიექტები გამოყენება აი ამ საღებრების სტრუქტურა პრაქტიკულად ითვლება სხვა სხვადასხვა ტიპის საღებრებზეც მუშაობთ. ზოგადად ფერს აქვს ზარმაზარი დანიშნულება, როგორც ჩანს. ზემოქმედების ძალაცა აქ მე მგონი რა. ფერის მიმართ ყოველთვის ადამიანს ძალიან ცეთი დამოკიდებულება ჰქონდა. აი თუ ნახავთ დავაკვირდებით, გავიხსენებთ ისტორიას. გამოქვაბულებში ნაკაწრი ხელოვნება უცებ გადავიდა ნახშირით შავცეთ შავ ფონზე, შენ მალევე გაჩნდა უკვე მიწებით ხატვის ფენომენი, ან ფერის ძელდრომში ტოგა შეფერილი და შეგვიძლია ახლა დრომის იმპერატორს ეცვა ეს რაღაც იერარქიას წარმოადგენდა, იმიტომ რომ ძალიან ძვირი იყო საღებარი. და ზოგადად ქიმიური ინდუსტრია ნებისმიერი საღებრების ქიმიის ინდუსტრიის წინაშე საკმაოდ მოვალია, ვინაიდან ქიმიური ინდუსტრიის განვითარება სწორედ განაპირობა პირველი სინთეზური საღების ინდუსტრიის წარმოებამ. მოვეინი იყო ასეთი ნივთიერების საღებარი, რომელიც ინგლისში იმ პატარა პატარა ქალაქში იქნა შეიძლება. თუ ცოტა მეტი შეგვიძლია ამაზე ვისაუბროთ, მე საინტერესოა. ეს და მთელი მსოფლიო ჩაბიდა პრაქტიკულად მაშინ აი იმაში მე საფეიქრო ინდუსტრიის ისინი და არსებობს ესეთი გამოთქმა, ეს მინდანაც პატარა ქალაქი იყო, რომ ყოველ ახალ კომერსანტს ჩასული მეწარმეს ცნობდნენ, ეს იყო ჩამოსული საღებისაც, ეუბნებოდნენ move in, საბძანით იგი და ამიტომ დაერქვა საღებას move in. შეიძლება ლეგენდა ამ თლაც სიმართლეს არ შეეფერება, მაგრამ იმ დღიდან დაიწყო ქიმიური ინდუსტრიის საკმაოდ ფართო განვითარება, ვინაიდან ის ტექნოლოგიური მეთოდები, როგორც ქიმია იყენებს ინსტრუმენტებს, ესა სულფირების რეაქცია, ჟანგვის აღდგენის გარკვეული ტიპები არსებობს. იგივეა საღებრების მიღებისაც, იგივეა ფარმაცევტული პრეპარატების სხვა დანარჩენებს. ეს მეთოდები რახან შეიქმნა? ამ მეთოდების შემდგომში მოხდა გადატანა სხვა ტიპის მოლეკულებსაც, მოლეკულები უკვე წამლები აღმოჩნდნენ, რაღაცა პარფიუმერული პროდუქტები აღმოჩნდნენ, რაღაცა კვების დანამატები აღმოჩნდნენ. და ამიტომ აი სწორედ ამას აქ უზარმაზარი მნიშვნელობა. მეორე მიდგომა, თვითონ ბუნებაში ძალიან ბევრია შემღებავი ნივთიერებები, რომელთაც ქვია საღებრები და არა საღებავები. საღებრები ამიტომაც აბსოლუტურად ეს სხვადასხვა საღებარი არის ნივთიერება, საღებავია რაღაც მასა, რომელიც საღებრის ნიადაგზეა დამზადებული. მიღებული.
მაგრამ ბუნებაში არსებულ საღებლები მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ფართო სპექტრით გამოირჩევიან, გარემო კლიმატის პირობების მიმართ საკმაოდ უმდგრადები არიან. ამიტომ მათი გამოყენება ინდუსტრიაში, თქვათ, ქსოვილის შესაღებად, ფურცელი ქაღალდის შესაღებად, ან კვების პროდუქტების კიდევ რაღაც გარკვეულ დონეზე შეიძლება ზოგიერთი მათგანის, არა ყველას, გამოყენება გატაგლებას ვერ უძლებენ. ისინი იშლებიან და სწორედ ამის გამოც ეს იგივე ფოთლების მაგის გამო იცვლიან ფერს. ასევე იაც უფერულდება ნებისმიერ სხვა შეფერილი პიგმენტი. თუ საღებლების თემა ძალიან დიდია, ძალიან საინტერესოა და ასევე თქვენსავე პორტალზე ვებგვერდზე ვნახე, თქვა სამკაული და ქიმია რაღაც ასეთი დაახლოებით ასეთი. და ალბათ მომავალშიც განვაგრძობთ ამ თემებზე საუბარს. ძალიან დიდი მადლობა დღეს სტუდიაში მოგზანებისთვის. დიდი მადლობა, რომ ასე ვცდილობთ რომ თქვენ დარგს გაუწიოთ პოპულარიზაცია პირველ რიგში სკოლებში, ეს სკოლის მერხიდან მოყოლებული. და მე მინდა შევახსენო რადიოსმენელებს, რომ ბატონი ელის ბარაშვილი ქიმიურ მეცნიერებათა დოქტორი გახლავთ დღეს შენი გადაცემის სტუმარი. მე ჟურნალისტი ნინო დათუკიშვილი მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით მადლობთ. აკადემიური სივრცე.